ეს თოლი ასიყლებს. აი, თოვი თარი. რამდენი? 40. 40. 50 ეს გავაჭირე, მაგრამ 40 იყო დაქვე დავაჭირე და არ გაჭედა. კაი, მოემზადა, ბებერაშვილი არ არის, ხო? შავერდა, შავერდა, შავერდა. არ არის. გულმანიშვილი გაიწია. დედანაშვილი. წავი, მოიცა, დედანაშვილი. შავერდაშვილი, შავერდაშვილი. მიხელ დედანაშვილი წერია, რა ვქნა ახლა მე. საიტიდან ამოვიღე ეგა. წავიდა. წავიდა, წავიდა, უცებ, დროს კარგავ ეგრე, მიდი ეგრევე გაამძელე. მე მიაზრდა კარგო. აგრად მიარ, მაგრად. მიდი. ვიშა, სამეტია, დროზე. 17:28. გათოვა. ეჯონობით ისაა. ჯერ მიშა. 17:28. მოემზადა. შავერდაშვილი ზურა. ხელი კარი და თავში გასული. მოემზადა, წავიდა. როზე. მიდი, ხელს თუ აცინე. მიდი ზურა. აია. ეგარი. მაიცა ერთამი ზვია ჯაფარიძე მოკდა ქარსელაძე. წავიდა! წავიდა! დროს თუ კარგავ. მიდი ამირა. წარმოიდგინე დიდი კუპატიაო, ხო მამიკა? მიაწექი. ამირა, ბიჭო. ამირა, დრაპიო. ხო, ამირა, მიდი. იგებ დროზე ქარი, ბიჭო. კაცო, უნდა მოწოდოდი. 20 და 32 რომ მოწოდოდი. ოღონდ მოწოდოდი, ვაფშე იგი. 20 32. რა სიგებდი? ცი 15 13 იყო იქ როი. აქედან აქამდე მოუნდი უნდა 10 წამ. მე დიმა დაწამოდი. ო, ბიჭო, რა დროს? აბა რა, დიესმა გადმოყვეთ ბოლოში ეს რა. მურმანიშვილი, სად არის აბაი? ხაზზე დაუყენე ერთი კარგად. მურმანიშვილია დაისვა. მოემზადა. დავიდა. მიდი ნიკოლო. იმით წაიცა ზირო არ დასული. საერთოდ როი გინდა რომ არ დაისვა რომ ყოველთვის არა. დავიდა. მიდი. ბიჭო, მიკარი ხელი. 24 და 56. აშובה? ბაქარი ნათენაძე. ხო, რომ შემოთიცია, ხედა ვინის მერია. მოიცა. მოემზადა. წავიდა. ბიჭო, ეს მორი ჩემთან კინო მოგავს რა განიშნა. გვერდზე დაიზე. სანი
მისი ჯერია. აბულაძე, აი ვერ ჩამოვიდა. ლაცაბიძე. ეე, აბულაძე მაინტერესებდა ერთი რის გავკეთებელი. ბატონი. და რამდენი სხვა დროს გამოაცხადე, რომ მე პასუხს ამოვაწყო ხოლმე მაგას უწინ. ეგრე შემოვიდე. მაგას დადგები ესე მაგას მაგრამ მე მეორეც ნახავ ერთი როგორ არ ჩამოვა. ეს არა ის კიდე. მოეზადა. წავიდა. Дрозе, дрозе, игреб, дрозе. Ну чердеби, види, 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 види. Дрозе. Э, 18 0 0. Игра, ара, что шавер, шавер. Сабаури, Георги. А, аба шеници. Ал беги фуре. О, тварацлай. Чэро верацио, ха, анекдоти игре. Моэмзада. Хо, гоцари, ки. Авита, види. Види, види, види паланде. Дрозе, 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 дрозе. Азбе. Ге, игре, дрозе, види, види, види. А, види, види, ара ушёл. Миацуре, моацуре. Вот, вот. Так, 18-72. Ара да игевди. Матрелия. 18-72. Ну, конечно, на бигете. Ну, уже, видю. Кац, я чамусули пати. მოემზადა. მოემზადა. ხელი კარი ბოლოს მაგრა. დავიდა. მიდი ზურა ჩქარა. მიდი, მიდი. მიდი, მიდი. არი ხელი. მიდი დროზე, დროზე, თავიდა ყველა იგებს ბოლოში იჭედები. მოაცურე. დე, 18-78. არა, ვიშავ. აა, წავიღო. წავიღო თუ გა. ავიდა დიდი მორი. და, მარა. დადო მორი, ეხა მეორე. აიგე, ხატე. იო, ქურო. ხატე ის გოგოთა, ვინდა ვიდა ვიდა, აი, მეტა ისოთა. რამდენი გასდი ხალი გვანდა? მოიკიდო და გაიცო. ხარშე დავი. გინდა გასე მოიკიდო. გინდა ეს. აციე. აი, ეგრე. გამოიც, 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 დააგდეს ბოლოში. ეგრე არის. ვიდი. აი, ეგ არის. 9-ამდე და 99. სამო, სამო. და დავიღე ხოლმე, ვინც იმასიც ამოიღო სხვა. კოკოს აძე. აი იყო რაგა. წავიდა. მოემზადა. წავიდა. მიდი კოკოს, მიდი. Сранда 90. Давида гамете на визе давати. Давай, иди кавзарево присаживайся. ძალ მაგარი ხა 9 და 99 აზე უკეთესია მაინც ეს ფოტოზე ფოტო რა იყო ცი კოტეს არ დაუვარდა ამან თავიდან დაკარგა გამარი და აღმოჩნდა ვიღარ ვიგრეო ხო მოიმო ჩემზე პიდა ფოტო შეიძლება გვერდზე და აი ხლავა ცოტო აი მამა დიდი დიდი
ორი ლაშაკე. სურათ ჩამოგეკიდა შერიბერე რა. სურათზე წაიღე. მოემზადა! მაგარი ხალია, ჰა? აგმარდო. წავიდა. წავიდა, მიდი გიო. მიდი, მიდი. ჩემი ხელებზე, მიდი. დავაი, დავაი, დავაი. მიდი. ნელა, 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 ნელა. წავიდა, წავიდა, მიდი, მიდი. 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 დავა არ ნამოეშო 18 და 97 აია მაიცავ რე არა უჩა აო გად ხურამ ხომ ბებერაშვილი დედანაშვილი წავიდა მორი აა მე არ მინდა ხო მე არ მაშარ გეჯი ოჩა, ვიო, სორია, ვიო. მანა, ენა ხარ ხუმე. ერთი ზახოდი ფასტაი ხარ ჩაგიჭირა და. მოემზადა! წავიდა! წავიდა! მიდი, მიშა! მიშა, აბა შედიცე ხარ. დავა. მიდი, მიდი, მიდი. მიშა! აცია! აცია რაუშა, რომ მიდის, მიდი. აცია, მიდი. არა. აცი, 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 დროს უკან. დადე. ეგ 20 და 65 და ეგრეა მორი მომიტა გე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 გ
არა ხედავ? როები ვაჭრე და გამიჭრე. როგორ დავკარგეთ რო? 90 მარტო იმან გაჯობა და 62. ჩე რა დროსია დაღე მაჯობებს ჩავერთა. ჩავერთა სიმა. უკან არის ხო რეკორდი. მოემზადა! დავიდა! დავიდა! მიდი ამირა ერთმეტი და 16. დაღო. ამირანი რაღაცა მიეხმაროს იმ. გურბანიშვილი. ბაშა, მაგრამ აფერი გესროლა, ვიბაცა მოვი. ერთი ფოგუნა როგორ დამოიგული. თავიდა ხოსა იმას დაკარგა, თუ თავიდა. ბაშა. მერე უკვე სიო რა. ოთეს ხედავ ფულის მოშოპის როგორ უკვე იოლეთაა. მოემზადა! წავიდა! რაიდენ ოთა ბერეცადა. წავიდა! დიდიკა! ჰეი! 11 და 88.